მე არ შემიჭამია სხვათა შორის. მიდი აბა, მიდი. ვიღაცამ შეჭამა. მაგას ხო ყველა გააკეთებს. პირი დამოწი არ არა, გაგახსნეს. თვითონაც როგორი აღფრთოვანებული უყურებს თავის. კი, მოწონს. ეგ არის, ეგ გონია რომ ეგ ეს სხვა დისციპლინა არის. არა, აი ხო, კაი, ვერ გააკეთა, ხო, ყიდა. რა უნდა ვიტყვი? ოპ. ეს იყო დღეისათვის ახალი ამბები. ახალი ამბები და ისა ცირკის წარმოდგენა. ახალი ამბები, ახალი ამბები დაარქვე. რა გინდა, ვისწავლო სამი კეთება? კი. რამდენ ხანში ისწავლი? არ ვიცი. ადვილია რა, ორ კვირაში ისწავლ. ოთხით? ოთხი. მოდი ჯერ სამით ოთხი სხვა მოძრაობა მოდი, ეგრე არის, ხო. შემდეგ კიდე 8 წლის მერე. ანუ შენ მოდიხარ იმაზე, ცალბორბლიანი ველოსიპედი რო. ხო, ოპ, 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 ესე რო იმას შვები. კი. შენ ოჩოფეხებით. ოჩოფეხებზე დავდივარ ახლაც. მაშინ ეს იყოს ოჩოფეხები. მე იმას ვიზამ რა, ცეცხლს რო უშვებს. ჰუ! კაი. შენ მოდიხარ ოთხით აკეთებ და შენ იმაში გაწევ. მე იმას ვეფხვით მოვდივარ და თავს ვყოფ. ლომში. ვეფხვით არ, ცეცხლიანი ბოლი მოიტანე. და ვეფხვი გადავახტუნო თუ მე? არა, თავი გაყავი და არ გამოყოფ. ა შენ რა ქენი იცი? ეს არაფერს გამკეთებელი არ არის. და დათო რო გახერხო და ესე გაწიო. ეს ამის ნომერი ეგ რო იყოს, ხო? ხო, აი ეს კოლაბორაცია რო გააკეთოთ. დათო, ა? ან თოფზე რა, ენაღლება წამოწვება და ხო, წამოწვება. არა ბიჭო, იქ თან იცი რა არის? ხერხავენ, ის ჩალიჩობს. თოკი გავაბათ და თოკის მეორე ბოლოში იყოს ყურძენი და თუ გავა რა ამ თოკს. იმ ველოსიპედით, ცალი იმის ველოსიპედით. ესე გავა. არ გვაქვს, არაფრად არ გვაგდებს. ეს მთელი ბოლო ნაწილი. კლოუნა რა, კლოუნა. კაცები ცირკი, აი მან რო. ამით ახალი გულის ამრევის ანახაობა. ამით ახალი ამბები და კლოუნადა დამთავრებულია. და მე შავის დამადევი რა. არ მინდა რომ ამან დაფიქსირდე. ამაში ვჯანდე. ამას ისევ ჯობია რუსთაველზე დაფიქსირდე. აი იმათ რო ედოთ, იმ ერთნაირ ჩაცმულ ცოლ-ქმარს. ეგ ეფექტი ხო? ამით ახალი ამბები და კლოუნადა დამთავრებულია.